გამარჯობა, მე ვარ ალბინა, 19 წელს თბილისიდან. როცა მღერი, მგონია რომ სხვა სამყაროში ვარ და მოგზაურობ რაღაც. ანუ ყველა სიმღერა ჩემთვის არის ახალი თავგადასავალი და ახალი ისტორია. Უფრო მარტო სული ადამიანი ვარ და მარტო ყოფნა მიყვარს. მარტო ვცხოვრობ, ყველაფერს დამოუკიდებლად ვაკეთებ და როცა დამოუკიდებელი ვარ, ყველა საქმე უკეთ გამომდის. მიყვარს თავისუფლება, კითხულობ სხვადასხვა ფილოსოფოსების ნაწარმოებებს. მუსიკაც მეცნიერებაა ჩემთვის. ჯერ არ არის ეს დამტკიცებული, მაგრამ ფიქრობ, რომ მომავალში ამას დავამტკიცებ. Და არაერთი ფაქტი მეტყობს ამაზე. მეგობრები არ მყავს და ფიქრობ, რომ ეს ჩემი ყველაზე ძლიერი მხარეა, გავძლო მეგობრების გარშემო, იმიტომ რომ ადამიანი სოციალური არსებაა და რა თქმა უნდა ჭირდება ელემენტარული ურთიერთობები ადამიანებთან. ალბათ არ მყავს იმის გამო, რომ მათთვის ან ძალიან კარგი ვარ, ან ძალიან ცუდი, თუმცა ვერ გამიგვია რომელი ვარ. ფიქრობ, რომ დღესდღეობით დედამიწაზე მდგომარეობაში და მომავალში კიდევ უფრო გაუარესდება ეს სიტუაცია, ამიტომაც ასხები უნდა ვეძებოთ კოსმოსში. კოსმოსში არის ის გამოსავალი, რაც ადამიანებს დღესდღეობით გჭირდება. რას აინტერესოდ გამოიყურები? მადლობა. გამეცანი, აბა უცებ. მე ვარ ალბინა, 19 წლის, თბილისიდან. თბილისიდან. რა საქმეა ალბინა? მომღერალი ვარ, დაინტერესებული ვარ მეცნიერებით, კერძოდ ფილოსოფიით, ქიმიით და მინდა რომ ახალი რაღაცები აღმოვაჩინო ის, რაც არ აღმოვაჩინია სხვას. აი, რეები უნდა აღმოვაჩინო. აი, მინდა აღმოვაჩინო რომ ანუ დავამტკიცო უკაცრავად რომ მუსიკა არის მეცნიერება. ერთ-ერთი ფილოსოფიური მეცნიერების დარგი. ეს საქმე არ დაამტკიცებულა? არა. მაგრამ გონა დამტკიცებულია. თვის რომ ეს ასეა, მაგრამ არის წავება როგორც ან კონკრეტულად არის წავება მეცნიერების საგნად. აჰა. და შენ გინდა რომ ეს ყველაფერი მოხდეს? რა უნდა გვიმღერო დღეს? You sent me flying in my house is. Okay, წარმატებებს გისურვებ და აბა შენ იცი, დამტკიცე რომ მუსიკა მეცნიერებაა. აჰა. რა თქვა? გაგვეცანი? მე ვარ ალბინა, 19 წელს თბილისიდან. ალბინა, მე და შენ რაღაც ერთ სტილში ვართ დღეს. მე მომწონს თქვენი სტილი. აა, რა კარგია, მომწონს. იმას რეზინის ლიფჩიკი არ აქვს, ნათია. დას გიმღერებ. In my house is you sent me flying. Wow. Wow. Uf. You outside this my bedroom. Why are you thinking I am here? Oh, oh, me. Карга твоис. Talk to yourself. Where your eyes in my head. What? So then I robbed you downstairs with my hair. Hair, hair, hair. Yeah, yeah. Yes. Now I feel so smart discovering you. How much more taught you would you have for me though? You probably saw me laughing at all your jokes. Or how I didn't know my will used to hold my small. Yeah, yeah, yeah. It was all my pride. It's not easy. Only this time. Yeah. You sent me flying again. When you kicked me to the curb. Yeah. And all there is nothing. ეხა იხსები თანათან და მიდი ეხა. გაუჯობეს. გაუჯობეს. გაიხსები. It just has to blood on my futility. Yes. Oh, my pride. Not even a child is wrong. That's what good is it for Sarah from Hamibs. You see me fly again. I want you give me to the car. I wish you better dreams, yeah. Yes, I'm what the God. აქ ახალდე გაჩვენდი.
with you next to me, with you next to me. 맞아. 맞아. 알베나 ხო? 네. კლიანად კომპოზიციაში ხარ. ძალიან საინტერესო, ძალიან საევროვიზიო მე ვიტყოდი. დასწორად ხარ მოსული, მგონი. საევროვიზიო. უთულესი სიმღერა შეასრულე. არა მარტო ვოკალური მონაცემიდან გამომდინარე, არამედ რომ ააწყო დრამატურგიულად ეს სიმღერა, რომ არ დაგეშავოს გზაში, ვარ გაგექცეს. ძალიან კაი გოგო და აუცილებლად უნდა გადავიდეს, აუცილებლად. მომეწონა, ძალიან დიდი შემოვნება მე. მადლობა. ჩემგან კი. ჩემგანაც კი. ჩემგან ბარათი. მადლობა. ოქროს ბილეთმა კიო ოქროს ბილეთი მოპოვებულია. აბა გელოდები. რაიმე გილოცავ რა მაგარი გოგო ხარ და როგორ კარგად მღერი. გელოდები შემდეგ ტურში აბა შენ წარმატებს. Girl.